ბათუმ შემოკლეს როდესაც ქალბატონმა სალომემ აღკერის უფლების პოლიტიკა რომელიც ძალიანად დგას კრიმინალებს ის მოქალაქეებს ქუჩაში გამოსცეს კეშინია დღეს პოლიციელი ცოტი ათეულობი და ასეულობი შემთხვევა არის ესო პოლიციელები უბრალოდ შეიწყალა პოლიციელი ამის მაგივად აკეთებს რას რომ იწყალებს იმ ადამიანს რომელიც და ყველაზე მთავარი რაც არის პრეზიდენტი გახდა ფაქტობრივად არც ერთ და უბრალოდ ესე იგი რაშია საქმე ხალხო ალა ერთობაშობა ჩვენ აუცილებლად გავიმართოთ ბოლოდობაზე დღეს ჩვენ ახალგაზრდული ჯგუფის წარმომადგენლები შევიკრიბეთ, რომელსაც გაგოჩნია საერთო ღირებულებები და ინტერესები იმისათვის, რომ სალომე ზურაბიშვილს სამუმნიშვნელოვანეს შეკითხვაზე მოთხოვთ პასუხი. პირველი ეს არის, რატომ გაანთავისუფლა ციხიდან 22 წლის პოლიციელის მკვლელი. მეორე შეკითხვა ეხება ქართულ სასამართლოებს, თუ კი ის აღარენდობა ქართულ სასამართლოებს გაინტერესებს, რომელი გადაწყვეტილების შემდეგ აღარენდობა იგი ქართულ სასამართლოებს, ხოლო რაც ეხება მესამე შეკითხვას, ეს რიტორიკული შეკითხვაა, იმიტომ რომ ვიწევს ჩვენ თვითონ გავცეთ ამ შეკითხვას პასუხი, მან განა ცხადა რომ არაპირებს ჩვენ აგვიხსნას თუ რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. ის რომ ჯარდობლების შეწყალებასთან დაკავშირებით სამართლებრივი აქტი პრეზიდენტის მხრიდან პრეზიდენტის გარდა არ მოითხოვს საქართველოს პრემიერ-მინისტრის კონტრასიგნაციას, ანუ თანახმოწერას, ანიშნავს იმას, რომ იგი არ არის ვალდებული და ანგარიშვალდებული პასუხისმგებელი ჩვენს წინაშე, რომ გვითხრას თუ რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. დევმიან პრეზიდენტი ყურად არიღებს ქართველი საზოგადოება არ მიიღებდა იმპაქტს, როდესაც ახალგაზრდა პოლიციელს სიცოცხლე მოუსწრაფეს და მის მკვლელი სამ წელიწადში გაათავისუფლეს. ხო, ამით კიდევ ერთხელ დაავტიხა ქალბატონმა ზურაბიშვილმა, კრიმინალების პრეზიდენტმა, რომ საქართველოში არეულია სამართლიანობის კომპასი. მოგესალმებით, დაკავებულია კრიმინალების შეწყალებით. დღეს შევიკრებეთ აქ, იმიტომ რომ გავაპროტესტოთ საქართველოს პრეზიდენტის ქალბატონის სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ მან შეიწყალა პოლიციელის მკვლელი. ანუ მან შეიწყალა ეს ადამიანი, რომელმაც ხელი აღმართა საქართველოს სახელმწიფოებრიობაზე, მის სახელმწიფო ინსტიტუტებზე. მიხედვით იმისა, რომ საზოგადოება ითხოვდა გიორგი მამალაძის შეწყალებას, მაგალითად, ითხოვდა პრეზიდენტის რეაგირებას იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ თქვა ოკუპაციაზე და იმ საფრთხებზე, რომელიც საქართველოსია რაღაც მოქმედება გაეტარებინა, მის მაგივრად მან გადაწყვეტა რომ შეეწყალებინა პოლიციელის მკვლელი. ეს არის სახე იმისა და იმ დამოკიდებულებისა, რომელიც სალომე ზურაბიშვილს დღეს გააჩნია. ოკუპაციის გაპროტესტებისას, მაშინ როდესაც ხალხს ესროლეს გაზი,